და საჯელასრულების სამინისტრო არცელებს განცხადებას პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო საჯელასრულების სისტემაში პატიმრის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ღრმა მწუხარებას გამოხატავს და ამტკიცებს რომ გარდაცვალების საბარაუდო მიზეზი გულსისხლს ზარხთვა მწვავე უკმარისობა გახდა. აღნიშნულთან დაკავშირებით სამინისტრო განცხადებას არცელებს რათა არ მოხდეს საზოგადოების შეცდომაში შეყვანა სამინისტროს მიზანშეწონილად მიაჩნია მშავდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით საზოგადოებას შემდეგი ინფორმაცია ამცნოს. მიმდინარე წლის 5 ივლისს საჯელასრულების სისტემაში მშავდებული უეცრად გარდაიცვალა გარდაცვალების საბარაუდო მიზეზი გულსისხლს ზარხვთა მწვავე უკმარისობა. მშავდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით 2012 წლის 5 ივლისს ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ამ ფაქტთან დაკავშირებით ექსპერტიზამ ყისიერად დაინიშნა სამინისტრო მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს თავი შეიკავოს ზემოთ აღნიშნული სამწუხარო ფაქტის წინასწარი შეფასებისგან. ნათქვამია განცხადებაში.